მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით მორიგი ვიდეოთი. დღეს ვითამაშებთ Rivals. ნახოთ როგორ გამოგვივა და როგორც იცით, აუ, არა და ერთი სიახლე უნდა გითხრათ, რომელიც თქვენ ჯერჯერობით არ გცოდნიათ. მე 200 Robux-ად ვიყიდე 90 გასაღები და გავხსენი სნაიპერი. 62 ლეველიანი ვარ. აი ესეც ჩვენი სნაიპერი. ყურე. რაღაცა მაქვს. აი. ხელებზე მაქვს რაღაცა ფერი A5. კაი, დავიწყოთ თამაში. მე პრო ვარ, მაგრამ აი აქ რომაც არის და რომა ლეპტოპით, რომას ლეპტოპით თითქმის ვერავინ ვერ უგებს რა. სად? ლეპტოპით რომას. ხო და რივალში, ხო, რა თქმა უნდა და ჩვენც ვითამაშოთ ეხლა რივალს. არა, ჩავარდი. აბა, დავიწყოთ. ვინ არის? ვინ შეგვხვდება? ვაუ, რაღაც მაგარი იქნება მგონი. და რო ვათამაშებ Roblox-ებს, ჩემ ახლზე გადადი და გამომიწერეთ, ვინც გამომიწერეთ, დამიწერეთ კომენტარებში, ისა ო, შვიდიანი. გათამაშება მაქვს. მე თვითონ უნდა გავაკეთო. სნაიპერი ავიღოთ, მოდი ფლეიერ განი ავიღოთ. ნაიფი ავიღოთ და ეს პირველი ისა. Roblox-ებით ბომბა. ვნახოთ პირველ მატჩს სნაიფით თუ მოვუგებ. მოდი მაინც დამელოდე. ოკეი. ვაიმე. აუ, სულ და კარგი, სულ და ბრალად ხარ. დაგელოდები. მე ჩემთან ახლოს ხარ, აი ხედავ რომ. აი კაი, მოდი ფლეიერ განი ვესროლოთ. ვაიმე გამარტყა და ერთით ნოლს მიგებს შვიდიანი. აბა სნაიპერით ეხლა გავანგარიოთ. ბიჭო, ნუ ბაწერია ვიღაც და იცი რა პროლად გადის? მართლა? ხო. აბა სად არის? რომასაც ხარ? სად არის? არა, ჩემს. ნახოთ აბა. იაპ, იაპ, იაპ. აი, აი, იერი, დავინახე. აი, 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 აქ. ვიცა დამელოდე? ეგ არის მოვკალით მეგობრებო. ვერ ინძრეოდა გაუბაგა და მოვკალით, აბა რა გვექნა? მოდი ბომბა ვისროლოთ ერთი მაინტერესებს. აჰა. ეცაში გაფეთქდა. ე უ აი, აი, იგერა. ზუკი მანდ ხარ დამელოდე რაღაც ხო. ეგ არის გავიდა და მოვიგეთ. აი. სად უნდა ავიდეთ? მოვიგე. გადახდი. გადახდი. აი, მოდი კიდევ ერთხელ ვითამაშოთ, რადგან გადმოხდი. ორწამიანი მატჩი იყო და გავიდა და დამნებდა. ამიტომაც ჩვენ გავაგრძელოთ. დამელოდე რომა. მე მეგონა ერთი 37-იანი შემხვდებოდა და შვიდიანი ყოფილა და ისიც გავიდა. ვაიმე. იხდი? რომამ 9 რობუქსი გადაიხადა. მოდი აი სენდბოქსი ვითამაშოთ. ვაუ, 29-იანია. სენდბოქსში სნაიპით პრო ვარ. ეს ავიღო. იმიტომ რომ ავტოშუთი უყენია. ხო, კაი რა მოხდა. ავტოშუთის გარეშე სულ არა, სულ მითხარ რობუქსი დავხარჯე რომ ისა ისე მე არ მაქვს 9 ნული. ხო და აი აი აგერ არის დავუმიზნოთ. აი მე თვითონაც სნაიპერი აქვს 29-იან. მანდ დახვედი? აუ ეს უკვე შევიპაროთ. არა მომკლა. 50-ით ვიყავი და თვითონ 60-ით. და 50-ით მომკლა სნაიპით. ეგ არის, ესეც გავიდა და რატო არ მესმის? მე სტრიკებს არ გიქცობენ იმენა. რამდენი მოდი play games და რამდენიმე სტრიკი გაქვს? ზერო. ორი ან ოთხი. რა ახლა ვიტყო? მეგობრებო. გამარჯობა, ია თქვენა ხართ? შევეჯიბროთ. მე თქვენთან დავდივარ. ვაიმე ბიბია ჩემი ლაპარაკობს ტელეფონზე, ოღონდ ეს არა. რივალს რაღაც ვაიმე ჩუმად, ჩუმად. რა? რივალსმა სახელი შეიცვალა. რივალ. ხო მეორე არა. რივალ. მეგობრებო, არ ყოფილა. ნუ გაგახვედი? არ ყოფილა. ყურე აი გამიზარდეთ, რო შევხედავ ეგრევე აი, თან ხო შევდივარ? ისა ვარ. მოკლედ რო გაჭრევინებ ცხელა მცხელად ხო? მოქტან მეჩმექინგი დააწერა. ხო და გთხოვ, გთხოვ იმას ქნა. იეს, შევდივართ. ჩავარდი. კი, აი რო 13 წელს მოვალ, ორზე გოჩუ. ხო. აი ვიწყებთ, ვიწყებთ, ვიწყებთ. ზუკაც დამიჯოინდა. რატო? და მატო თუ ბატო? ისევ სენდბოქსი თუ არენა? არენა იყო. ვაიმე 67-იანია. 67. აი, ჩელსი თუ ნაიფ, ჩელსი. და ეს, აჰა. ჯუმპადი აქვს? არა ბიჭო, ამას არ შევეჯიბრები. 4-2-იანი და ჯოისტიკით თამაშობს. არა, ამას არ შევეჯიბრები, ბიჭო, ჯოისტიკით ბანძი იქნება. არა ძმა, ძალიან მაგრები არიან ჯოისტიკებით. ვაიმე ერთი დარტყმა არის. ჯოისტიკი ან იეს, მოვკალი, ლეო. ლეო მესი. 67-იანი რატო ჩაასვი თავში? იმიტომ რომ ლეო მესი. შუი. შუი. ეს აი შოუ სპიდი სხვა იყო. რა თქმა უნდა, აბა სხვა ესე ვერ. Left, bro. რონალდო ამბობ, იგივე ეგრე. Winner. ვა! ჩამიხვდა ტიპი. ვაიმე, აი ეგერ არის სნაიპით. აი აი აქეთ გამოვიდა მგონი. არა, აი წინ არის. მოდი ჩელსი ავიღოთ და გავანგრიოთ, ხო? კი მგონი. იეს! ჩელსით გავანგრიე. ხერხი რა არის, რაც არის. წავიკითხავ ეხლა სახელს. ჩეინსევით. მე ჩემს ვერ მიდი გადახტი, ვაიმე! ვაიმე! წინ ჩამომიხტა. ვაიმე! ვახ! რამდენიანია? 67-იანი. ვაიმე! ვაიმე! მიდი თავში არა! ნაიფის აღებას უნდა მოვიწყო. კი არ და იმის რა ქვია, ჩელსის. რა 2-1-ზე? აბა ამ ჯუმპადზე ავხდეთ და აი აგერ არის. ეგ არის. მე იმას ო ენგრი პისტოლი თუ მოდი პირველი თოფი ავიღოთ. Angry Life, Angry Life თუ ბოვი. Angry Life. ბოვი. ესეც მოვიგეთ. ვისთან? 67-იანთან. იმედია ბანძი იქნება. მე ფეთქიდან აი გავხსნათ ბოქსი. 27-იანი. ისე ძალიანაც კარგი ნუ რა არა. RPG-ზე ფერია. პირველი ფერი მგონი. ანუ მეგობრებო, ვაიმე მე მოდი RPG-ს ავიღოთ ამ მატჩში. RPG ძალიან პრო ვარ და ზუკა ხმას ჩაუწიე, იგი ხო ეწები? What? Why? ხო არ დაგიბლოკე. 46 ტრილიონია ხო? რა? თავს ჩაუსვი. 46 ტრილიონია ხო? კაი. მოდი. Bang bang chicken ram. ქროსროადსი და შვიდიანია, შვიდიანია. Bang bang wrongling. მოდი, არა, სნაიპერი ავიღოთ, რომ შორიდან Bang bang chicken და შური ჩაუსვი? ram. ესე. იეს თავში ჩაუსვი. წავე, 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 წავედით. აბა. სად არის? დავათვალიეროთ ყველაფერი და ესეც გადავარდა, იქით გადავარდა, აი იქით. აი გახსოვს პირველ დრო ტრილიონი ეს სასწრაფოებები აჰა. რამდენი ტრილიონი აქვს ვაიბერი კაო? 2 და 18. მე 2 და 82. მეგობრებო. რენალდო ავიდეთ, ავიდეთ, ავიდეთ. დავეიდროლებთ. ერთი მინდა თავში, აი აი ჩავასვა. კრისტიანო რონალდო შივი, კრისტიანო რონალდო შივი. ეგ არის თავში ჩავასვით მეგობრებო. კრისტიანო რონალდო სუში. სულ თავში ჩავასვი ამ ტიპს. 27-იანია. როდის იქნება ადმინები სიატყვის? ეს შემდეგ პარასკევს, არა ორშაბათს. ორშაბათს მეთქი, ორშაბათს მეთქი, შაბათს. ვაიმე, ორშაბათს იყოს ნეტა? ოპაც, ეგ არის ელემეინშნი. მე ჩავასვი? თავში, ჩავასვი. მე ვეცა. მე თუ დავინახავ, ჩაბა გადაუგდოთ. ვიღაცა 54 ტრილიონი გამომწერი ყავს. მართლა. იეს, კიდე თავში ჩავასვი და ავიქცით ნოლი. ფუნარელო კრუნარონ მე შვიდი სართული წავედით. გავხსენი ახლა. მერვე კარგი მე და მერვე სართული მაქვს. რა, იმიტომ გავანგრევ. თავში ჩავასვავ. აა, ჭვილი არ იქნება. კრისტიანო რონალდო ტრაკი. მე მგონი ძლიერია. კაი მეგობრებო, იგერ არის, უნდა მიუახლოვდე. 32-იანი, ისეთი ძლიერიც არაა. ბუმ! გული გამისკდა. ეგ არის ჩელსით მოვკალით. რა ჩელსი? თუ რაც არის და ეგ არის. რითი მოვკალი? RPG-ზე ფერი ავიღეთ. რა რითი მოვკალი? მე ჩავასვი? სნაიპით. რა? ხუთივე ჯერ. ჩელსი რატო? არა, ჩელსით ხო, ჩელსით მოვკალი. ჩელსი რა არის? ხერხი. მეგობრებო, სულ ეს იყო ჩვენ კი ამით გემშვიდობებით. კარგად.